ეგ მოატრიალეთ ხალხო და შეაერთეთ ერთმანეთთან, რა ვერ გაიგეთ. ისე გაერთო. აი დადე ეს რა. ნე, ნიკას მოუტანეს ზეწალი და ზედ არის დედავატირე არ. თმები. აი ლაკონია და აი სხვა. ვიღაცის მეგონი აქედან იწყება და თან მე მოხეულია ეს. შია. კიდე მოგიტანთო 5 წუთშიო რა და მოგიტანთო და დაგიტოვებთო ხოლშიო რა. ის რო შემოვედით, დავრეკეთ კარზე და უცებ გაიღო კარები. შემოვედით სადარბაზოში და ჩვენი ოთახის კართან რომ მივედი, დაგვხვდა ღია. რაღაცას დატოვებს მირბის და მერე ჩვენ უნდა გავიდეთ გარეთ და ავიღო. ხო, ანუ გეგონი რომ მოჩვენება არის. ესეთი საოცარი ლიფტი გვაქვს. ტკ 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 ეგეთ ხმებს გამოცემს. ცხრუზე რატომ იღებ? 10 წუთია მოვდივართ, უფრო სწორედ საჭმელად მივდივართ და მხოლოდ და მხოლოდ მოლები შევხვდა გზაზე. ვარკეთილი შენობები. ვარგეთილი. მხოლოდ ჭამის გამო თუ გავივლით 5 კილომეტრს 5 საათიანი მანქანის სიარულის შემდეგ. 3 საათი რაც ჩამოვიდით, ვიჯექით ბენზინ გასამართ საზღვრთან. რო სასწრაფოდ დაგვეჯამხთან, იმიტომ რომ ეს ორი ადამიანი ვერ შეთანხმდა ერთმანეთში და ჭუბობდა. ეს არის ფოტოები Google-ში. აუ იქნებ და ახლა ადგილი. ეს არის ადგილი. მართალია ორი სკამი იყო მხოლოდ, მაგრამ სალაროდან წავართვით მესამეც. ხომ მიკბინა ამ ტრიპში პირველმა. ამ დროს მე რომ დაგლეჯილი ვარ. მაკენჩიზი მოვიდა აი ასეთი. გემრიელია? რა. აი მე რა კაია. ხო, რა უცნობია. შებოლილი ვარ. ლაშას ორმაგის მეშბურგერი მოვიდა. უწმენიანესად გამოიყურება და ალბათ უგემრიელესიც იქნება და ისეთი სუნი აქვს, რომ რა თუ ვიცი. მეყოფა კიდე ხო? ეს გავძოვეთ. ნიკას ბურგერი მოვიდა. ფუფლი. აუ რა კარგად გამოიყურება პესტოა, ხო? ასევე სალათი მოვიდა. ლურჯი ყველი და არის უგემრიელესი ნიგოზი აქვს შეგნით, ჭარხალი აქვს შეგნით და ძალიან გემრიელია. ვაუ. რამდენი ფრი გვაქვს და რამდენი საჭმელი გვაქვს საერთოდ. ეს არის ჩემი ვეგანური. მოგეწონა? ხები ძალიან გემრიელია. აბა შეგვახედე რა. ვაუ. ესეც სკოპიეს ცენტრი. საკმაოდ დიდია. ნიკას ძალიან არ მოსწონს. მოიცა კაცო, დენმა არ დაკარგა. აგერ ნახე რამდენია, იქითაც რაღაცეებია, აქეთ შენობაა კიდე. TikTok-ი შემხვდა, რომელიც ამბობდა, რომ ეს ყველა ქანდაკება აქ, რომელიც არის განთავსებული, არის fake. ესეც მდინარე. საკმაოდ ლამაზი არის ცენტრალური მხარე. აქეთა მხარეს უფრო ლამაზი ხიდია. ადგილი ძალიან გავს ისრაელს. აი ძალიან. სხვადასხვა მსოფლიო ღირსშესანიშნაობის ერთი-ერთში ასლები. ტრიუმფალური თაღი გავიარეთ აი. ეს არის. და ეს ყველაფერი გაუკეთებიათ ტურისტების მოზიდვისთვის. მე არ მომწონს. კიდე კარგი ორი ნაბიჯი გავიარეთ ჭამის მერე, თორე როგორ დავიძინებდი არ ვიცი. იმ ბურგერების მერე საერთოდ ადამიანმა როგორ უნდა დაიძინოს და საერთოდ ამ ტურში პლუს 10 კილო წამოვა საქართველოში. ჯუსტები აქ შეგვანახინეს. რანაირად გატეხე? ყალი გავიდა ჩავა. გაუგოხმა რომ უკეთებს და. მეორე.